რომ სუქნეტი შეყვანილი ინტერნეტის სახლში, ცნობილია რომ Delta.com-იც არის ახალი ვერსია, თუმცა კმაყოფილი ვარ ინტერნეტით, რაც მაქვს. ძირითადად ვიყენებ ინფორმაციის მოსაძიებლად და სხვადასხვა საიტების სტატიების დასაწერად. ინტერნეტში გამოსახულობ. ვცხოვრობ ბარათაშვილის ქუჩაზე. არ შემოსულა ინტერნეტი და გვინდა რომ შემოვიდეს Delta.com-ის ინტერნეტი. როცა Delta.com-მა დაიწყო დაინსტალირება თავისი ინტერნეტის, გაქვთი აბონენტი, ვარ ძალიან კმაყოფილი, სარგებლობ 30-დოლარიანი პაკეტით, ყველანაირ ფუნქციას ასრულებს სწრაფად და უპრობლემოდ. ჩვენ დღეს ვიყენებთ Delta.com-ის ინტერნეტს, აქამდე ქონდა სირქნეტის ინტერნეტი, მაგრამ ვთვლით, რომ Delta.com-ი უფრო სწრაფსიჩქარიანი ინტერნეტია და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ შეგვეცვალათ Delta.com-ის ინტერნეტი, ინტერნეტით სირქნეტის ინტერნეტი. ჩვენ გვაქვს სირქნეტის ინტერნეტი, ახალი არ გვაქვს, ამას ვიყენებთ ძირითადად, ახალგაზრდები უფრო. Ну, არის როცა კარგად მუშაობს, არის ცოტა შეფერხებით. ძირითადად და მე მაინცდამაინც შეხება არ მაქვს, ახალგაზრდები ხ რაღაც რაღაცებს აკეთებენ. ოკეი. აჩვენებაში მდებარეობს სირქნეტის ადმინისტრაცია. ჩვენი არაერთი მსხვილი მიღება და კომენტარს არ აკეთებს. შესაბამისად, ვერ მოვიწევთ ინფორმაცია იმ შესახებ, თუ რას ვიქნებით სირქნეტში. Delta.com-ის გამოჩენის შემდეგ ნაკარგეს თუ არა მას მომხმარებლები და რას აპირებენ კონკურენციის პირობებში.